2016 წლის პირველი ივნისიდან პენსიები 180 ლარი გახდება. ამის შესახებ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გახდა ცნობილი. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, მთავრობამ თავიდანვე განაცხადა, რომ ბიუჯეტი იქნებოდა სოციალურად ორიენტირებული და მომავალი წლის ბიუჯეტით მსგავსი პრიორიტეტებით განისაზღვრება. ბოლო წლების განმავლობაში პენსია რამდენჯერმე გაიზარდა, უკანასკნელი ცვლილება მიმდინარე წლის სექტემბრის თვეში მოხდა. მაშინ პენსია 10 ლარით გაიზარდა. Gorshi Sadguris დასახლებაში მცხოვრები 72 წლის მედია ეგაძე პენსიონერია. Ის ახლა დროის ძირითად ნაწილს საოჯახო საქმიანობას ანდომებს. Ამბობს რომ სურსათზე და მედიკამენტებზე გაზრდილი ფასების გამო 160 ლარიანი პენსია თითქმის არ ყოფნის. Მოხუცებულს ამ თანხით ოჯახის წევრების შენახვაც უწევს, რადგან ეგაძეების ოჯახის ყველა წევრი უმუშევარია. 30 ლარის პური გვინდა შვილო. ცხიმი ხო გვინდა, ზეთი გვინდა. Dagenalogები. Ეგ არის, აი ცოტა ეხლა ნაგვისამა გადასახდები ალბათ დამაჯარიმებენ ცოტა თუ არ შევიტანო წყალიდან ცოტას ვიხდი ხომ რომ არ დამაჯარიმონა. Თუ მოგვიმატებენ შვილო პენსიას, რა თქმა უნდა კმაყოფილები დარჩებით. Რამდენსაც მოგვიმატებენ კმაყოფილები ვიქნებით. Და დარტყმული ქალი ვარ და წამალზე მაიცემე შველება. Zeynep Egadzes da mastan ertat qvela asakit pensioneri 20 larit gazrdil pensias 2016 tsilis pirveli ivlisidan miigeben. Amis chesakheb sakartvelos premier-ministrma Irakli Gharibashvilma dges gamartu mtavrobis khdomaze ganatskhada. Gharibashvilis tkmit mtavroba aseve mushaobs sapensio reformaze, rata sabolood moetsrigdes esfero da daenergos pensiis dagrovebis sistema. Shevatsinet qvelas ro pensia iqo 2012 lamde. 110 ლარი, ასე 125 ლარი, 100 ლარი ციყო თორსტი ბატონ დავითყოს. 100 ლარი იყო და 125 ასე დიფერენცირებული. ბატონო? 110-125. დიახ. და ჩვენ ამის შემდეგ გადავწყვეტთ რომ გავათანაბროთ პენსიები და გაისათ პენსია იქნება 180 ლარი. ასევე ჩვენ მუშაობთ ინტენსიურად საპენსიო რეფორმაზე. დანიშნული არის რომ დაინერგოს პენსიის დაგროვებითი სისტემა. Და ჩვენ ეტაპობრივად გადავიდეთ ახალ სისტემაზე. Პენსია, რომელიც 2016 წლის 1 ივლისიდან 180 ლარი გახდება, უკვე იციან გორის მცხოვრებლებმა. ისინი აღნიშნულს დადებითად აფასებენ, თუმცა ამბობენ, რომ გაუფასურებული ლარის ფონზე ზრდა მათ სოციალურ მდგომარეობაზე მნიშვნელოვნად არ აისახება. 60 ლარი მაგ პენსია და ბარა მეყოფა თუ 1-200 ლარამდე არ იქნება პენსია. რითი უნდა იცხოვროს ადამიანმა? არ ამყოფნის ვაგერ არ ვქნათ, აბა. რასაც მოგწვი, ყაბულს უნდა ვიყვეთ რა ვქნათ. 20 ლარით იმატებს და იმატებს ივლისში თუ ივნისში არ მახსოვს კარგად. სასიამოვნოა, მაგრამ ცოტა მეტი რომ მოემატებიათ უფრო კარგი. პენსია კი არა, სხვა შემოსავალიც არ აკოფნის. არც ის არ გვეყოფა, ყოფნით არ გეყოფა. შენ თუ შენ პირად ცხოვრებაში შენ არ აქტიური არაფერი გეყოფა მთავრობის მოცემული. უნდა ვიმყოფინო ყიზულობ რაღაცებსა და ზოგჯერ ბოლომდეს აღარ ყოფნის და ბოლო წლების განმავლობაში პენსია რამდენჯერმე გაიზარდა. ბოლო ცვლილება 2015 წლის სექტემბრის თვეში მოხდა და პენსია 10 ლარით გაიზარდა. ახლა კი საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ყველა ასაკით პენსიონერი მომავალი წლის 1 ივლისიდან 20 ლარით გაზრდილ პენსიას 180 ლარის ოდენობით მიიღებს.